მე მინდა ამ ვიდეო ლაივით პასუხი გავცე თავდაცვის ყოფილ მინისტრს ქალბატონ თინა ხიდაშელს, სადაც ის ონლაინ გაზეთთან საუბრის დროს აცხადებს, რომ დავით ნემსაძის ბრალდებებს პასუხს არ გასცემს, ვინაიდან მე ვარ ავადმყოფი. ასევე მინდა პასუხი გავცე მის ყოფილ მოადგილეს ქალბატონ ანადოლიძეს, რომელიც დღესდღეობით უკვე ცდილობს პოლიტიკური აქტივობა განახორციელოს. საქმე ეხება 2016 წელს სამხედრო ბაზაზე ჩადენილ ვანდალურ აქტს. ეს არის მცირეწლოვანი ბავშვების წამება, რა დროსაც ყარაულის უფროსმა ნიკოლოზ ქველაძემ შეტყუებით გადაიყვანა საყარაულო შემოღობაზე მცირეწლოვანი ბავშვები, მოატყუარა მათ, რომ ჩასვავდა ტანკებში სათამაშოდ. უპირველეს ყოვლისა ისინი შეურაცხყო, აბანავა ხანძარ საწინააღმდეგო კასრში თავით, ფაქტიურად ახრჩობდა იქ. შემდეგ შეიყვანა გასახდელ ოთახში, სადაც ჯარისკაცები ტანსაცმელს აშრობენ წვიმის დროს და დასვა დენის გამართბობელზე, სადაც დენის ჩამრთველ გამორთველი ეგრეთ წოდებული რუბინიკით ეთამაშებოდა მათ, როგორც უკეთებდა დენის კამის იმიტაციას. გარდა ამისა, შეშის ღუმელიდან გამოიღო ნახშირი და უსვამდა მათ სხეულებზე. ბავშვები ტიროდნენ, იყვნენ აფექტურ მდგომარეობაში. აი ამ ყვირილის ხმაზე საყარაულო შენობაში შევიდა უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძე, რომელმაც შეაჩერა მათი წამება, ბავშვების წამება. ლევან კობაიძე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს უდანაშაულოდ დაჭერილი და გასამართლებული გლდანის ციხე, გლანის ჯოჯოხეთ გავლილი ოფიცერი, რომ მან ყველაფერი ამის შესახებ მოახსენა სამხედრო ბაზის მეთაურს ილია ლუტიძეს, რომელმაც არანაირი რეაგირება არ მიიღო აღნიშნული შესახებ. თვითონ საყარაულო მსვლელობის პროცესში ეს ბავშვები მოვიდნენ ჩემთან, განმიცხადეს აღნიშნული დანაშაულის შესახებ, დავინტერესდი, მოვიკვლიე, გამოვკითხე ლევან კობაიძეს ეს ამბები, დამიდასტურა მან ყოველივე, რის შემდეგაც მე მოვთხოვე ლუტიძეს მიემართა სამხედრო პოლიციისთვის. ყოველივე ამის შემდეგ სამხედრო ბაზის მეთაურის შტაბის უფროსისგან, ეს იყო ირაკლი შაიშმელაშვილი, მე მივიღე პირადი სახის მუქარები, რაზეც მე უკვე პირადად განვაცხადე სამხედრო პოლიციაში და გენერალურ ინსპექციაში. გენერალურ ინსპექციას თინა ხიდაშელის დროს ხელმძღვანელობდა 26 მაისის პროკურორი, თინა ხიდაშელის თანაპარტიელი და თანამოაზრე, რომელმაც რა თქმა უნდა მხოლოდ ეს საქმე შემოაბრუნა ჩემს საწინააღმდეგოდ, დაიწყეს ჩემი დევნა, ეს იყო სხვადასხვა ხასიათის, მოითხოვდნენ ჩემგან დუმილს. მე მივმართე პროკურატურას სისხლის სამართლის საქმის აღძრისთვის. დაიწყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიება ქალბატონმა თინა ხიდაშელმა სერგო ძაგნიძის მაშინდელი სამხედრო პოლიციის უფროსის მითითებით აი აღნიშნულ ბავშვებთან მიაგზავნა სამხედრო პოლიციის ჯგუფი, რომელსაც მეთაურობდა ვიცე-პოლკოვნიკი. მათ დააშინეს ბავშვები, აღნიშნული ბულინგის მსხვერპლი ბავშვები, რომ უარ იყოთ ეს განცხადება, რომელიც ჩემს მიერ იყო გაკეთებული. გაიყვანეს ოთახიდან და ტუჩზე თითის მიდებით უთხრეს, რომ მათ ისინი არავის არ ყავდათ ნაწამები. ბოჭკაში გაბანავეს? ისა, ვინმე იყო შენთან მოსული პოლიციიდან? ჯარის პოლიცია ორინკი, ვიცე-პოლკოვნიკი, და კიდე ერთი. აჰა, 4 იყვნენ სულ მოსული, ხო? ასაგებია. ერთი ვიცე-პოლკოვნიკი იყო, ერთი სერჟანტი იყო. რო გითხრეს თუ? როგორ გითხრეს? ბოჭკაზე უთხარი ჩუ. ანუ როგორ იყო ბოჭკაზე რო უთხარი, რომ ისა რა ქვია? აღანავესო ჩუ. როგორ ხელით განიშნეს? რა ჟესტი გააკეთე, შეგიძლია მანა ხო? ასე ჩუ. ეს როცა უთხარი, რომ ბოჭკაზე აღანავეს. მეორე მიტირა? დაჩტირა და გავილი აღაგა. იმას დაჩტირა. ეს გახსოვს იქ რო შემოვიდა საყარაულო შენობაში? მაშინაც ის ბავშვებიც იქ იყვნენ, ხო, სამივე? თავისთავად ამან უყვა რეპრესია, დაგუთხოვეს შეიარაღებული ძალებიდან სხვადასხვა მოტივებით. მაშინ გადაწყვიტა ქალბატონი თინა ხიდაშელის და ანადოლიძის პოლიტიკურმა მმართველობამ, რომ ეს საქმე არ იყო სამართლის საქმე, ვინაიდან ეს იყო მათი პოლიტიკური იმიჯის საქმე და ასე დამალეს ვანდალური დანაშაული, რომელიც თავისი სისასტიკით მხოლოდ ფაშისტურ გერმანიაში მომხდარ საკონცენტრაციო ლაგერის პროცესებს წააგავდა. არათუ ერთ-ერთი ყველაფერი ეს იყო. იძულებული გავხდი, პირადად მომეპოვებია აღნიშნულის დამადასტურებელი დოკუმენტური მასალა. გამოდის, რომ
ვიმოქმედე სამხედრო პოლიციაზე და პროკურატურაზე ეფექტურად, მოვიძიეს მცირეწლოვანი ბავშვები და ჩავწერე მათთან ინტერვიუ, სადაც სრულად დაადასტურეს ჩემს მიერ მოხსენიებული ფაქტები. და მივიტანე პროკურატურაში. პროკურატურამ ძალიან ზანტად აღძრა საქმე ამის შესახებ, ვინაიდან ქალბატონი ხიდაშელი იყო ყოფილი მინისტრი, რა თქმა უნდა, ის საერთოდ არ დაკითხეს ამ დანაშაულის გამო და დღეს ვიღებთ ესეთ შედეგს, რომ ესეთი კრიმინალის ჩამდენი ადამიანი გამოდის პოლიტიკური ინტერესებით და აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და საზოგადოებაში თურმე მას ფასი და წონა უნდა გქონდეს. ახლა მე წარმოგიდგენთ თქვენ ფრანგულ დოკუმენტებს, სადაც ჩემი ჯანმრთელობის შესახებ არის ინფორმაცია, მე ვარ სრულიად ჯანმრთელი, ასე რომ მე მინდა პასუხი გავცე ქალბატონ თინა ხიდაშელს, მე ავანტყოფი არა ვარ, პირიქით ვარ საკმაოდ ადეკვატური ადამიანი. ახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ შეიტყო, რომ ეს დანაშაული იყო ჩადენილი მათი თანამოაზრეების თინა ხიდაშელის და ანადოლიძის მიერ, ყოველ შემთხვევაში დაფარული იყო მათ მიერ ეს დანაშაული. არათუ მოიკვლია ეს საქმე, ეს არის სიცრუე, რომ აცხადებენ თითქოს რამე მოიკვლია. მე მისული ფაქტებით სახალხო დამცველის აპარატთან არც კი მიმიღეს სასაუბროთ და საერთოდ უარი განაცხადა ქალბატონმა ლომჯარიამ შემხედრო და ენახა ეს ვანდალური აღიარება აი ამ მცირეწლოვანი ბავშვების და მიეცა შესაბამისი რეაგირება. გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? ჩაითო? მობრძანდით გენაცვალი სახალხო დამცველის მოადგილე ხო ხარ? მობრძანდით და გაგაგებიებთ ეხლა რაშია საქმე? ხო გაინტერესებს? თუ არ მოსულ ხარ მოდისთვის გაგაგებიებთ რაშია საქმე? ბავშვების წამების ამსახველი და აღიარებითი ჩვენება აქვს. მიათითეთ ერთ იმ ქალბატონს, რომელიც მოადგილეა და იძახის რომ მოადგილეა ლომჯარიასი. აი ამ ფირზე არის აღიარებითი ჩვენება, რომელიც შეერაღებს და ტექნიკის სამხედრო ბაზაზე 7 წლამდე ასაკის ბავშვები გადაიყვანეს სამხედრო მოსამსახურეებმა. მოატყუეს რომ აცვამდნენ ტანკებში, სინამდვილეში ჩაასვეს ხანძარსაწინააღმდეგო განსამუხ ნიში თავით, შემდეგ შეიყვანეს საყარაულო ოთახში, ჩახადეს შარვლები, დასვეს შეშის ღუმელზე და ეთამაშებოდნენ დენის ამთველ ჩამოთვლით დენის კამის იმიტაციას. ეს ცოდა სამხედრო ომბუდსმენმა თამარ გაბიანმა, რომელმაც არანაირი ღონისძიება არ გაატარა აღნიშნულთან დაკავშირებით, ეს მოხდა ხიდაშელის დროს სამხედრო პოლიციის უფროსმა ბატონმა სერგო ძაგნიძემ პირადად დამალა ეს ფაქტი და აი ამ ვიდეო ფაილში არის საუბარი, მიგზავნეს სამხედრო პოლიციის თანამშრომლები კონკრეტულ ოჯახში, გაიყვანეს ბავშვები გვერდზე და თვითსეთითის მიდებით აიძულეს მათ სიჩუმე, რათა დაემალათ ის წამების ფაქტი, რაც იმ ნაწილში მოხდა. ყველაფერი დაწინაურებულია და დღეს ქალბატონი ლომჯარია აგრძელებს იმ კურსს, სადაც აგრძელებდა ბატონი ნუჩანანუაშვილი. ესაა ტიპიური გარიგება, მაშინ როცა ბუმი დგას ქვეყანაში, რომელიღაცა პედერასტს ფეხზე კოლგოტკა რო გაეხეს, თავზე გადაულიან ყველას რა და სინამდვილეში ამხელა დანაშაულის ჩამდენები, ხო? დღესაც რჩებიან აი სხვადასხვა უწყებებში და არა მარტო რჩებიან, არამედ წინაურდებიან. ვინ შევძელით ამაზე ხმამაღლა საუბარი, ზოგი გაგვიშვეს. შეერაღებული ძალებიდან ზოგი დღემდე დისკრიმინირებულია და ვერანაირად ვერ ახორციელებს საკარიერო კიბეზე სვლას, როგორც სამხედრო. ფაქტიურად ეს არის კრიმინალი, ეს არის გლობალური კრიმინალი და ისეთი ადამიანებს, რომლებსაც თავში მოდის ესეთი აზროვნება, ხო, არათუ უნდა რჩებოდეს ამ უწყებაში, საერთოდ უნდა იყოს გაგდებული, მაგრამ აღნიშნული ოფისი, რომელიც წარმოადგენს უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის მისიების გატარებას, ხო, არაერთხელ იქნა მოწოდებული მას სხვადასხვა პრესის მეშვეობით, ეს არის გაზეთი ალია, ეს არის ასავალ-დასავალი, სხვადასხვა ტელევიზიებითაც იქნა დაძახებული, მაგრამ თანამშრომლები, რომლებიც აგზიან პრესამსახურში, არათუ ეძებენ ასეთ ფაქტებს, საერთოდ უყურებენ აი ასეთ სიტუაციას. გადაუღეთ ერთი ამ ქალბატონს თუ შეიძლება, კარგად რომ დაინახოთ. სახე გვანდა, მობძანდით, წამოდით, არა მაგრამ განცხადება, ჩვენ გვინდა გიორგი წახაძე, ისე გავდივართ იმ ლაბირინთს. ჩვენ ისე გავდივართ იმ ლაბირინთს, რომელსაც გავდივართ ხო განდის ჩვენ ვცდილობთ რომ არანაირად ამ რისკს არ გადავცემთ არავის, სანამ ქალბატონი ლომჯარია თვითონ არ ჩამოვა აი აქ და თვითონ არ გაინტერესდება აი ამით და ამის ნახვის შემდეგ არ გამოიყენებს სახალხო დამცველის წესრიგს. განცხადება დაწერილი
გეუბნებია ჩვენ განცხადების ნომერს გიორგი წაკაძე, რომელიც არის თქვენ თანამშრომელი, უნდა ჩამოგზავნეს ახლა და განმარტოს აღნიშნულთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ მოსული ვართ ძალიან ცუდია, აი თქვენ თუ პირველად გესმით ამ პრობლემის შესახებ, ეს არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდად მუშაობს თქვენი პრესსამსახური, მე არ მინდა თქვენთან კონფლიქტში შემოვიდე, მაგრამ აი ამ წამებას, ამ არაადამიანურ მოკშულებს ყავს თუ არ ყავს. გეკითხებით სულთა ადამიანური პოზიციებიდან. კორექტი შეგაგინეთ, დაგლამს, არაკანონსაწინააღმდეგო გავაკეთეთ. ამაში ეკითხებით. ესე გავაკეთოთ, განცხადებას დაიტოვებენ. არანაირ განცხადებას დაიტოვებთ. ერთი განცხადება თქვენ ჩაბარებული და დღეს მე მოვედი იმის გულისთვის გამეგო ლონჯარიას პოზიცია, ეს მე ტელეფონში დავუფიქსირე წაკაძეს. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ამ ვიდეოებს გავავწერეთ პირდაპირ საჯაროდ, მართლმსაჯულების დამცველს ეს ამას მოვახსენეთ. მოხსენებული აქვს და მოვითხოვ მათგან პოზიციის დაფიქსირება. ერთი წუთი გიფიქსირე. მე ეს საქმიანობა დეპარტამენტთან იყო საქმე, ხო ეს? გაბიანთან საერთოდ ჩვენ საუბარში და დიალოგში არ შევარ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცუდად არის დახასიათებული სამსახურების მიერ. მე შემიძლია განახოთ ასეულობით წერილი, სადაც მასია საჭიროა შემოსული. ეხლა რა შეიძლება დანარჩენს, ხო? ჩვენ მე მტერი არა ვარ ლონჯარიასი, უბრალოდ ის როცა აქტიობას იჩენს სამოქალაქო სექტორში არატრადიციული წყვილების დაცვის თემაზე, აი საქმე რასაც ვიყავ და კეთილი ინფოს ეს არის. მომძამდი ძმაო, დაბძანდი თქვენ. ზღოლი ხართ მაინც? რატომ უნდა დაიღალე? საკითხებზე მუშაობს, მითხარით თემასთან დაკავშირებით. მოუწოდეთ სახელმწიფო უსაფრთხოებას მოხსნას ის თანამშრომელი, რომელიც დასაქმებული ყავდა და მიმაგრებული ყავდა კონკრეტულ ბაზაზე, შეერაღებთა ტექნიკის ბაზაზე, ის ფლობდა აბსოლუტურად სრული ოპერატიულ ინფორმაციას აღნიშნული დანაშაულის შესახებ და არანაირი რეაგირება ამის შესახებ არ მოახდინა და მე მაქვს ინფორმაცია, რომ ის დაწინაურებული. მე მისგან ნეიტრალებასაც მოვითხო, იმიტომ ეს საშიშია საზოგადოებისთვის. პირადად მაინტერესებს ერთი რაღაცა. შეგვხვდება, ახლა რა ხდება, იცით? მე ჩაყენებული მყავს საქმის ხურში ნაშაამი რეჯიმი, გარდა ამისა, სხვა პერსონები სამოქალაქო აქტივისა, დაახლოებით ერთი 5 კაციანი ჯგუფი ვართ პირველ ეტაპზე, რომელიც აი ამ ვიდეოს ნახვას მოითხოვს ლონჯარიასთან ერთად, თითო მასალის და თითო ნაბიჯის გავლას მოითხოვთ. აი ხო ხარ ახლა საქმის ხურში. კი ბატონო, და ვარკო ბატონო, ხომ არ გურნებით თუ არაფერს არ ვიზამ. როგორ უნდა აი ესე, სანამ ეს გაგრძელდება ფაქტიურად ეს წარმოადგენს საკავრო აიღებენ ტყუილა ხელფასებს და მე ამათი ამის თქმის მოტივი მაქვს. აი ესე იყო ნანუაშვილის დროს. ნახოთ ერთი ლონჯარიას დროს რა ხდება. მე მაქვს ოფიციალურად კითხვები გამიჩნდება აი ამ საქმის მერე აი ამ აპარატის მიმართ. იმიტომ რომ არსებობს უსაფრთხოების ალგორითმა ქვეყანაში და არსებობს თანამდებობაზე დასანიშნული პირების ალგორითმული სია, სადაც უბრალოდ არ შეიძლება კომპრომეტ დამოკიდებული საზოგადოების დაწინაურება. ძალიან ხშირად მესმის აი ამ აპარატიდან, რომ ცისფერების უფლებები იყოს დაცული. ვინმე ხომ არ არის აი ამ მიზნით დაკომპრომატებული. გამარჯობა. Tamam, შეიძლება დაგილაპარაკო. Ამდენ ჩემ დაგილაპარაკო. ო, ვიდეო კამერა ჩართულია. ბატონო, ვიდეო კამერა უნდა გქონდეს ჩართული. ვიდეო კამერა შეფერა საჭიროა. იმიტომ რომ გამჭირვალეობის წინააღმდეგ ხარ? რომ გამჭირვალეობის ვისაუბრო? თქვენობით ვისაუბრეთ? თქვენობით გამჭირვალეობის წინააღმდეგ ხარ? არა, მაგრამ მაშინ რა ვარ? მაგ დასამალი არაფერი არა მაქვს, აქვე ვილაპარაკოთ თქვენ კაბინეტში არაფერი არ საკითხა. გელაპარაკებთ არა, აგრესიული არა ვარ, ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ. ორგანიზაცია. ნუ ხა თქვენ იქნებით თუ თქვენ საზგლზე სხვა იქნება ათეულობით ადამიანი შეკვდა აქამდე და რეაგირება არ ქონდა და არა მაქვს იმის განცდა რომ თქვენს მიმართაც ნდობა უნდა გქონდეს. ნდობა და განცდა რა გაქვთ, რატომ მოგძებნით? იმიტომ მოვდივარ რომ სახელმწიფოს დაქვემდებარე ინსტიტუციებზე მე გიხდი შენ ფულს. პირდაპირ გეტყვი, აი რატომ მოვდივარ? თქვენ გეუბნებით აქ რატომ უნდა მოხვიდეთ და არ უნდა მოხვიდეთ? იმ მარტივ რაღაცას გეუბნებით, თუ ნდობა გაქვთ და მოგზანდით და რაღაც უნდა გავაკეთოთ. თქვენ არა გაქვთ სურვილი რომ საზოგადოებას მივაწოდოთ პირდაპირ ეთერში საუბარი? ძალიან გამჭირვალეა. მაშინ თუ ხართ გამჭირვალე, ვისაუბროთ ძალიან გამჭირვალედ და არანაირად თქვენ კაბინეტში არაფერი არ მისახმება. აქ არის დისკი, გესასთან დაკავშირებით ხართ. ნუ ჩემ მე როცა შემხვედი ხარ? არა, არ შეხვედი. და კი ბატონო, გასაგებია. რა პრობლემა გაქვთ ხა მე რო უნდა ვიცოდე და რა პრობლემა აქვს საზოგადოებას და მე მგონი ვისაუბრეთ, ხო? გიორგი წაკაძე არა ხართ თქვენ? არა, მე გიორგი ბურჯანი. გასაგებია სასიამოვნოა ბატონო გიორგი.
არმიის თადარიგის ოფიცერი დავით ნემზაძე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე. ძალიან კარგი. ხო. საქმე ეხება ესეთ რაღაცას. ერთი ძალიან ცუდია, მე დამიკავშირდა გიორგი წახაძე და ამას მე ახლა ვერ უყურებ აქ. სინამდვილეში უნდა ყოფილიყო, იმიტომ ეს ჩემი აკუსტო შეთანხმდა. თქვენ რო იცოდეთ, ამის ინფორმაციის სწავლობ გაწვით. შემოსულია ჩემი განცხადება, ეს არის ნომერი, აი განცხადების შეგიძლიათ იხილოთ. აღნიშნულთან დაკავშირებით საქმე დაიწყო თამარ გაბიანის დროს, როცა მინისტრი იყო ქალბატონი თინა ხიდაშელი, საქმე ეხებოდა შეერაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა ბავშვების, მცირეწლოვანი ასაკის ბავშვების საყარაულო შემოღობაზე გადმოსმას მოატყუეს ისინი, რომ მათ ტანგებში ჩასვამდნენ ყარაულის უფროსმა ბატონმა ნიკოლოზ გველაძემ. ხანძარსაწინააღმდეგო მილში ეს პატარა ბავშვები ჩააყრდა თავით, შემდეგ გამოიყვანა იქედან, აგინებდა დედა, შეიყვანა საყარაულო ოთახში, ჩახარდა შარვალი და დასვა ღუმელზე, შეშის ღუმელზე, რომელიც არ იყო გაცხელებული. გამოიღო იქედან ნახშირი და უსმევდა ჯერ სახეზე, მერე მუცელზე და ასე შემდეგ. შემდეგ რა ხდება? გაიყვანა, დასვა მერე ატაპლენიაზე და დენის კამის იმიტაციას უკეთებდა. ამას შეესწრო შემთხვევით მეორე ოფიცერი, ლევან კობაიძია ეს ოფიცერი, დღეს არის მოქმედი ოფიცერი. ეს ყველაფერი მითხრა მან მე, როცა ვიყავი ოფიცერი და მსახურობდი აღნიშნულ ბაზაზე, აღნიშნული ბავშვები მოვიდნენ და ყველაფერი მე მომიყავს დამატებით. მე ამის შესახებ ვისაუბრე ხმამაღლა, მე გამომიშვა შეიარაღებული ძალებიდან. ეს სხვა თემაა განხილვის, მაგრამ რეაგირება ამას არანაირი არ მოყვა. მოყვა ის, რომ აი ბავშვები რასაც ლაპარაკობენ, აი ამ ფაილში სამხედრო პოლიციის წარმომადგენელი მივიდა მათთან სახლში, მაშინ იყო სერგო ძაგნიძე და განუცხადა, რომ თქვენ არავის არ უწამებდიხართ, თქვენ არაფერს არ დაწევთ, თქვენ არაფერი არ ეცით. აღიარება არის აქ. რაც შეეხება დანარჩენს თამარ გაბიანს მე არაერთხელ უთხარი, ქალბატონ თქვენ ხომ არ ახართ მის მაგალითად სამხედრო ომბუდსმენი სახოთ დამცველის მოადგილე. გაბიანი ისე მის თანამდებობაზე რჩება. თამარ გაბიანმა არაერთხელ უპასუხისმგებლოდ არათუ თვითმოკვლევა დაიწყო. თქვენ ხო გქონთ მოკვლევის უფლება სახალხო დამცველის საპარად. მოდიო რა, ერთი განახო ეს ბავშვების დედები რა წერენ. გიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ აღნიშნული ბავშვის დედა აი ამ აქტის განხორციელების შემდეგ მისული იყო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე, ყვირილით, წივილით და ის სამხედრო ნაწილის მორიგემ საყარაულო ჟურნალში დააფიქსირა. არც მსვლელობა მე მიეცა ამ საქმეს პროკურატურიდან არაფერი, ეს ბატონი დაწინაურებულია დღეს თანამდებობაზე, ეს დამნაშავეები ისევ რჩებია. მე გამაჩნია ესეთი განცდა, ეს სწორად გამიგეთ რა, მე ძალიან დიდი რეპრესია გავიარე და ეხლა ამის მოყოლით თქვენ თავს არ შეგაცემთ, პირადული აქ არაფერი არ არის. როგორ უნდა აღმოჩნდეს? აი ეს ადამიანები დაუსჯერი და მე ვიცი, ქალბატონი ლომჯარიას განცხადებებს, რომ თითქოს არატრადიციული წყვილები დაჩაგრულები არიან ჩემ ქვეყანაში და არანაირ რეაგირებას არ აკეთებს, მაშინ როცა რელიგიური ბრძოლების შეურაცხყოფა ხდება. სადღაც ქალბატონი როზეკა. არაერთი ვნახე, რომ საკონსტიტუციო დონეზე ითხოვს დაკანონება. არ ითხოვს ნინო ლომჯარია? არა. მანახეთ სადარი ნათქვამი და გავშ. პრესაშია ბატონო. პრესას არასწორი ინფორმაცია თუ აქვს აუცილებლად. მაშინ რატო არ ხმიანება თქვენი პრესამ? შენას ხმიანება თქვენ ხო არ იცით ამის შესახებ ეხლა ამასთან დაკავშირებით. როგორ არის ძალიან კარგად ვარ ინფორმირებული. აი იმ თემაზე ვისაუბრებ რა ეს აღმოსული სისტემა რაც არა, მე მაგ ჩემი პოზიციები სამოქალაქო კარგი, მაგრამ მე შეხვედრაზე კონკრეტულ თემაზე მესაუბრებ. კონკრეტულ თემაზე გელაპარაკები, მე ამ ვიდეო ფირს არ დაგიტოვებთ თქვენ, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ერთი პატარა მიზეზის გამო გამჭირვალეობის დონე არის თქვენთან ძალიან მინიმალური. განსაიცით თამარ გაბიანს მიეწთა ათეულობით დაღუება. რომ სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე მისულიყო და მოეკვლია. მან რაღაცები მოიკვლია, რაღაცებს ხელი დააფარა, რაღაცებს მშველობა არ მისცა, საერთოდ არაფერი არ გააკეთა, ჯერ პირდებოდა მის ანგარიში შეყვანა სამოდენი ოფიცერი და შემდეგ ესეც მოიწვა. ანუ პირდაპირ გეტყვით, ჩვენ მაგის ნდობა არ აქვს. ჩვენ შექმნილი გვაქვს სამოქალაქო ჯგუფი კონტროლისა, რომელიც აი ამ ვიდეოს ქალბატონი ლომჯარიას წინ ნახავს, ამას გადაცემს პირდაპირ ეთერში, ასე როგორც ჩვენი საუბარია და თითო დეტალზე გვექნება სამოქალაქო თანხმობა. თუ ჩვენი პოზიციები დაემთხვევა ერთმანეთს და რეალურად თქვენი აპარატი ამას სამოქალაქო დონეზე წამოწევს, მადლობის მეტი საქმელი არაფერი არ მექნება, მაგრამ როგორ უნდა წამოწევთ თუ ვიდეოს არ მაჩვენებთ? არა, ვიდეოს გაჩვენებთ ქალბატონი ლომჯარიასთან ერთად, როცა შევიკრიბებ ჯგუფი თქვენ ამ საწინააღმდეგო გააკეთეთ. არა, მაგრამ შეიძლება ნახო მანამდე. არ შეიძლება, იმიტომ რომ აი განსხვავების ნომერი. ჩვენი მეთოდიკა გვაქვს თქვენ აპარატთან მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოჩილება გვაქვს, ძმაო. დავით მახარაიშვილი, რომელიც ავღანეთის ომის ვეტერანი იყო, აქ დავალაგეთ ჩვენ მედლები მოვიტანეთ. ადამიანი არაფრის გულისთვის გამოუშვეს, ნაღმზე აფეთქებული ბიჭა, ეგ ესმით, როგორი მედლები მიღებული ფიქსების ორდენი, ყველაფერი და გაბიანმა ეს არც არაფერი არ გააკეთა, ვითომ არც არაფერი არ მოხდარა, ვითომ აი ამ ბარიერის იქეთ არ ვარსებობდეთ საერთოდ რა, ამიტომ გამჭირვალეობის დონე თავისთავად მოგხსენება, ვერ იქნება ის დონის, რასაც თქვენ ვითხოვთ ჩვენ. ბატონი წაკაძე არ ჩამოვა?
დაგვირეკა და მოვიდეთ. შევძლებთ თქვენთან, ანუ ლონჯარიას ნახვა გვინდა სამოქალაქო ჯგუფს, რომელიც დაკომპლექტებულია საკმაოდ ცნობილი სახელით. მე ხალბატონინოს მოადგილე ამ სფეროზე მუშაობს. შეგიძლიათ იგივე მითხრათ მე, რასაც ეთქვით ხალბატონინოს, ჩათვალოთ ხალბატონინოს. ხალბატონ, თქვენ ჩემთვის არ ახართ ის პერსონა, რომელსაც მე სამოქალაქო სექტორში პასუხს მოთხოვ. ერთი მაშინ როგორც გირჩევნით ხალბატონინოს დაელოდა. სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. ხო, მე ცოტა სხვა პოზიცია მივიღე ახლა. კარგია, რომ ესე შეშფოთით, სწორად შეშფოთით. კარგია, რომ ესეთ რაღაცებზე იმპულსაციას აკეთებ, მაგრამ როგორი იქნება შედეგი, აი ამას ნახავთ. ძალიან გთხოვთ ასევე მიიღოთ შემდგომ როგორც ცნობის სახით ორგანიზაციის წესითაც მოგმართავთ ამასო თამარ გაბიანთან მიმართებაში აქ ყველაც მოვა ჯარისკაცთან ერთად რომელსაც სასამართლო ისა გადაწყვეტილება თავდაცვის სამინისტროს გამთხოვნების არანაირად ასრულებაში არ მოხავს თავდაცვის სამინისტროს ეს აქტები თამარ გაბიანის ფუნქცია შეურაცხყოფს თითოეულ ჯარისკაცს თუ რომელ პრეტენზიები აქვს პრეტენზიები მომმართეთ მე დაწერეთ განცხადებაში და უშუალოდ შევხვდები მე და თქვენ გავილაპარაკებთ გავლით ყველა საკითხს. კი ბატონო, ალბათ ჩვენ არ დაგიმალავთ ფოტონი გიოგი, ხო, ჩვენ ვაპირებთ ძალიან დიდი აქციის მოწყობას აქვს სამხედროები, მარტო სამხედროები და იმ შემთხვევაში აი პირდაპირ გეუბნები თქვენ აპარატთან ვაპირებთ საბრძოლო მედლების ჩაბარებას. ერთხელ დემონსტრირებული იყო ეს მედლები და შემდეგ თამარ გაბიანი იქნება ამის მოტივი რომ საბოლოოდ ჩაბარდება ესენი თქვენ და მე ვიშერებ ამ მედლებს. ხო, დაგიმალავთ. თქვენ გელაპარაკეთ მე? გიორგის და ამის ვიცნობ პირველად. მოდი შეგერეთ. გიორგი წაკაძე ამას დაგირეკა. გიორგი დავთი გიორგი ჩემ პოზიცია ესეთია განცხადება თქვენ გააქვთ თქვენ შემთხვევაობასაც გავაცანი ჩემი სიტყვიერი პოზიცია თუ ეს საკმარისი არ არის შეგიძლიათ აქ შეადგინოთ აქტი თქვენ გააქვთ ამის უფლება სრული უფლება ჩვენ ვართ სამოქალაქო ჯგუფი ჩვენ გვინდა ამ ვიდეოს ლუსტრირება თითო სიტყვის და თითო დარგვევის შესახებ რეაგირების მოხდენა ასევე დაკონტროლება იმ ორგანოებისა რომელიც ძიძიებდა ამ საკითხს და იმ პერსონებზე გამოძიების დადგენა ვინც მოახდინა ასეთი საშინელი ფაქტის სახალისება. ხალბატონ ლონჯარიას ამს ვახსოვდებით და ჩვენ რეაგირებას მოახდენთ ადეკვატურად. კარგად ზამთრობთ. როგორ არის საჭირო უბრალოდ აუარი განაცხადა? არა, ახლის სახით შეგიძლიათ შეადგინოთ და თუ ნუ ახლა თერმა საქართველოს ნახა ეს და ამაზე ახლა ნუ პრესასთან საკუთარი ხება. მე ვთქვი გაგირეკეთ, თხოვეთ რომ ამ ინფორმაციაზე გაგვიარეთ სოყოფილი განცხადება, სულ ყოფილია განცხადება. სულ ყოფილია ჩვენ აქტი ჩემოვა საერთო ხელმოწერით ჩემოვა განაკი რამეს კი არ უმალავა გერა მაგოდანი ყველაფერი უარი განაცხადია და სამხედრო პოლიციის თანამშრომლობა დაიყვანეს ესე და უთხრეს რომ შენ არავის არ ჩაუდიხარ ჭაში და ეგ ყველაფერი არ მოხდარა შავი თეთრი არ არის და თეთრი შავი არ არის მოგესალმებით მე წარმოვადგენ შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს არასამთავრობო ორგანიზაციას ვარ არაღიარებული ვეტერანი როგორც ბევრი უამრავი ზოგი აღიარებული ზის ჩვენ შორის და უსმენ ქალბატონს, რომელიც სახალხო დამცველის წარმომადგენელია. მე მიკვირს, რა სიტყვით, თქვენ როცა თქვენს აპარატს აქ საიდუმლო დაშვება. ეს თავისთავად ინფორმაციის დავასრულებ თუ შეიძლება. ინფორმაციის ისეთ ხარისხულ წვდომაზე განაპირობებს, რომელიც პერსონალურ ინფორმაციაზე მეტია. კონკრეტულად სამხედრო ომბუდსმენს, რომელიც შედის თქვენი აპარატის დაქვემდებარებაში და აღნიშნო მინდა რომ სრული უმაქნისია, როგორც თქვენი აპარატი და არის პოლიტიკური ელემენტი, ბერკეტი და მეტი არაფერი. ასე რომ ჩემთვის ცოტა უცნობია რა პერსონალური ინფორმაციას ითხოვთ, როცა არა მარტო ამ დროს ხდებოდა წამება, არამედ შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები გადაიყვანეს საყარაულო შენობაზე და განსამუხთ მილში ჩატენეს დავით. უამრავი შემიძლია ესეთი გელაპარაკოთ, უამრავი ჯარისკაცის უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. კარგად იცის თქვენ აპარატში ეს ხელმძღვანელმა პირებმა. უამრავი ჯარისკაცის წერილი შემიძლია წარმოგიდგინოთ, სადაც უდიერ მოპყრობაზე და თვითმკვლელობამდე მიყვანაზეა საუბარი. მე ჰაერზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ყველაფერზე თქვენ გქონდათ პერსონალურ ინფორმაციაზე მეტი.
რეაგირება თქვენ იყონული, თქვენ იცავთ მხოლოდ არატრადიციული მიმართულებების ადამიანებს და წარმოადგენთ უნცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის ელემენტს, რომელიც მიზანმიმართულად ებრძვის ჩემ ქვეყანაში ტრადიციას. როდესაც ქალბატონი თინა ხიდაშელის განცხადებებს იხილავთ, როდესაც მის სახეს დაინახავთ, თქვენ არა მარტო იმის შესახებ უნდა იფიქროთ, რომ ეს არის დედა, რომელიც საკუთარ შვილებს ქვეყნისთვის თავგანწირვას არასწავლის, არამედ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ბავშვების მწამებლები გაარაოს, შეინახოს და დაანწინაუროს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მის პოლიტიკურ იმიჯს ასე ჭირდება. მოგახსენებთ მე გახლავართ საქართველოს თავდაცვის ძალების ოფიცერი და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების მონაწილე კაპიტანი ლევან კობაიძე, რომელმაც იძულებით დაავტოვე თავდაცვის ძალები და ქვეყანა. ახლა მე მინდა გესაუბროთ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რადგან ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ამ თემის სპეკულაცია. და მინდა გითხრათ მოკლედ თუ რა მოხდა მაშინ. 2016 წლის გაზაფხულზე შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე მინდოდა მესარგებლა საყარაულოს საპირფარეშოთი. როდესაც მივედი საყარაულოს შემოღობასთან, შორიდანვე შევნიშნე ორი მცირეწლოვანი ბავშვი, ეზოში. რომ მივედი, მკითხე რიგითებს, თუ რატო იყვნენ ეს ბავშვები სველები, ტანსაცმელი და მთლიანად სველები რო იყვნენ და რა უნდათ საერთოდ, რიგითებმა მიპასუხეს, რომ ყარაულსფროსმა კაპიტანმა ნიკოლოზ ქველაძემ ეს ბავშვები გადმოასმენა ღობეზე და თავად წყლით სავსე კასრში აყურყუმელავა ეს ბავშვები. მოგეხსენებათ, რომ მოსკოვის პროსპექტზე არის ეს ქვედანაყოფი და არის საცხოვრებელი კორპუსები იქვე საყარაულოს შენობასთან და ეს ბავშვები ღობეზე ამოდიოდნენ ხოლმე და ესაუბრებოდნენ რიგით ჯარისკაცებს. შემდეგ რომ გავაგრძელე გზა საყარაულოს შენობისკენ, რომ შევედი საყარაულოს შენობაში, ფხიზელიცვლის ოთახში, დამხვდა ესეთი სიტუაცია. ორი რიგით ჯარისკაცს, რიგით კასუმოვს და რიგით გიგლენიანს, ეს მცირეწლოვანი ბავშვი ასე 7-8 წლის, ბიჭი, გვარად არაქელიანი, კლავებში ეკავათ, ხოლო ყარაულის უფროსი ნიკოლოზ ქველაძე ერთ ხელში შეშის ღუმელიდან გამოღებული ნაცარი ჰქონდა და ამ ბავშვს სახეზე უსმევდა და მკერდზე, ხოლო მეორე ხელით ყურებს უწრეხავდა. ეს ბავშვი მთლიანად თავის ტანსაცმლიანად სველი იყო და განწირული ხმით ყვიროდა და შველას ითხოვდა, ტიროდა. აღნიშნული ფაქტი მომენტალურად განვტვირთე და გავაშვებინე ხელი. და ვუთხარი ეს ბავშვი სასწრაფოდ უნდა გაიყვანა საყარაულოს შენობიდან და შეიძლებოდა როგორც ამ ბავშვს ექცეოდნენ. ხოლო ნიკოლოზ ქველაძემ მიპასუხა, რომ ეს მისი საქმე იყო და ეს წინა დღეებში ეს ბავშვი აბრაზებდა და ასე უხდიდა სამაგიეროს. მე ვუთხარი, რომ სასწრაფოდ უნდა გაეშვათ ეს ბავშვი, კიდევ გავუმეორე და ვუთხარი, რომ საპირფარეში და როგორც გამოვიდოდი ეს ბავშვი აღარ დამხედროდა ამ შენობაში. საპირფარეში და რომ გამოვდიოდი, ამ ბავშვის განწირული ხმა მესმოდა. იქვე გვერდზე იყო საშრობი ოთახი, სადაც ეს ბავშვი შეუყვანიათ და გამათბობელი არის დენის ბეჭებით იყო ეს ბავშვი დაწვენილი, რიგი ჯარისკაცებს ეკავათ, ხოლო ნიკოლოზ ქველაძე ერთი ხელით ჩამთველი გამომხდველთან, ხოლო მეორე ხელით კი ამ ბავშვს შორტს აზრობდა და ჩამთველი გამომხდველზე იმიტაციას აკეთებდა, ვითომ დენი შედიოდა ამ გამათბობელში და აშინებდა ამ ბავშვს, რომ დენი დაარტყავდა. ეს ბავშვი შიშისაგან განწირული ხმით ყიოდა და ტიროდა და შველას ითხოვდა. ეს ბავშვი მაშინვე გავაშვებინე და ჩემთან ერთად საყარაულოს შენობა დატოვა ამ ბავშვმა. ამ ფაქტის შესახებ გაიგო მშობელმა დედამ, რომელიც იმ დღისითვე მოვიდა ქვედანაყოფის გამშვებ პუნქტთან და ითხოვდა მეთაურთან შეხვედრას. ასევე ეს ფაქტი დააფიქსირა მაშინდელმა ბაზის მორიგემ ჟურნალში. ჩემგან გაიგო ბაზის მეთაურმა პოლკოვნიკმა ილია ლუტიძემ და ასე მითხრა, არა უშავს, მე რა მოხდაო.
ნუღარ გააზვიადებთ ამ ფაქტსო და ნუ გაიტყვით სამხედრო პოლიციასთან და მაგით დამთავრდებაო, არაუშავსო. ასეთი პასუხი გამცა. მეორე დღისით დავით ნემსაძემ საც გაეგო ეს ფაქტი რიგითი ჯარისკაცებისგან და ჩემთან გადაამოწმა ეს ფაქტი, რომელიც მე დაუდასტურე, რადგან პირადად ვიყავი ამ ფაქტის მხილველი და მოწმე. შემდეგ მე და დავით ნემსაძემ ეს ფაქტი გავახმაურეთ სამხედრო პოლიციასთან, ბაზის სამხედრო პოლიციამ გაიგო, მაგრამ უშედეგოდ. დავით ნემსაძემ შემდეგ გენინსპექციაში წაიღო ეს საქმე, დაგვიბარეს, დავკითხეს ამ თემის ირგვლივ. მუქარები დაგვიწყეს გენინსპექციაში, იქ შემოვიდა ედუარდ დემეტრაშვილი, ილია სუხიაშვილი და დაგვიწყეს მუქარები, რომ თუ რატომ მივიტანეთ ეს ფაქტი მათთან, ეს ბავშვების წამების ფაქტი, შეიძლებოდა არ გაგვეხმაურებინა, რომ ამის შემდეგ ჩვენ ქვედანაყოფში ვეღარ ვიქნებოდით კარგად და იმუქრებოდნენ. შემდეგ ამ ფაქტის შესახებ თავდაცვის სამინისტროში პატაკით მიმართა დავით ნემსაძემ, მივედით ერთად, ფარით დარეკა დავით ნემსაძემ, მაშინდელი მინისტრის თინა ხიდაშელის მოადგილესთან, ანა დოლიძესთან. ანა დოლიძეს წარმომადგენელი ესაუბრა ტელეფონზე, რომელმაც გაიგო რა თემის ირგვლივაც ვიყავით მისულები ამ ბავშვის წამებასთან დაკავშირებით და გითხრა, რომ ვერ მიგვიღებდა ანა დოლიძე, როგორც გაიგო ეს ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ვიყავით მისულები. წამოვედით იქიდანაც უშედეგოდ. შემდეგ ეს ფაქტი დავით ნემსაძემ და მე მივიტანეთ სახალხო დამცველთან, მაშინ იყო უჩან ანუაშვილი, მაგრამ არც კი მოგვისმინა საერთოდ და არანაირი შედეგი არ დადგა მათი მხრიდან. შემდეგ რამოდენიმე წლის მერე ამ ფაქტის შესახებ დავით ნემსაძემ და მე ამ ბავშვიდან მოვიძიეთ ინტერვიუ პირადად ამ ბავშვისგან და არსებობდა ვიდეო მასალა, რომ ეს ბავშვი იძახის თუ როგორ აწამეს და როგორ მოექცნენ ამ ბავშვს და შემდეგ სამხედრო პოლიციელი წარმომადგენელი როგორ მივიდა მის სახლში და თითით ტუჩთან მიტანით როგორ გაართחיლა, რომ ჩუ, რომ არ ესაუბრა ამ თემაზე ამ ბავშვს და ასეთი მუქარებით სამხედრო პოლიციამ დატოვა ამ ბავშვის სახლი. ეს ყველაფერი მასალა ქონდა დისკზე მიტანილი ნინო ლომჯარიასთან, რომ გაიგო, რაზეც ვიყავით მისულები, არ მიგვიღო და უკან გამოგვაბრუნა. შემდეგ ამ თემით ასევე თავდაცვის სამინისტროდან გიორგი მოლოდინი იყო დაინტერესებული და იმუქრებოდა და მეთაურთან არაერთხელ დარეკა ლუტიძესთან და ლუტიძემ გითხრა, რომ ჩვენ ამ თემით გავირთულეთ საქმე და ურეკავდა მას გიორგი მოლოდინი თინა ხიდაშელის დავალებით, რომ ამ ფაქტზე ჩვენ გავჩერებული ვიყავით და აღარ გაგვეგრძელებინა ბავშვების წამების ირგვლივ საუბარი საერთოდ და შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ თემის ირგვლივ ამ თემას შეეწირა დავით ნემსაძე, ერთ თვეში მიზანმიმართულად გამოუცხადეს 3 საყვედური და დაითხოვეს შეიარაღებული ძალებიდან და დევნიდნენ მიზანმიმართულად. მინდა გითხრათ, მე შემდეგ გიორგი მოლოდინმა დავით ნემსაძეს პირადი საქმე გაასაჯაროვა, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული. ასე მოხდა ეს ყველაფერი. ერთხელ და სამუდამოდ რო გაეცეს ამ შეკითხვებს პასუხი, ახლა კი კარგად ბრძანდებოდეთ. ევროპაში არ დარჩება არც ერთი ტრიბუნა, სადაც ეს საკითხი არ იქნება დაყენებული და სადაც მისი პერსონა, როგორც დანაშაულებრივი ფაქტურა არ იქნება ხილებული, როგორც კრიმინალი. მოგიწოდებთ აბსოლუტურად ყველას გავრცელოთ ეს დოკუმენტალური ვიდეო, რომელიც ფაქტობრივი მტკიცებულებით არის გამყარებული და ანახოთ მთელ საქართველოს თუ რა კატეგორიას აქვს დღეს პრეტენზიები მართოს სახელმწიფო და ხელში ეკავოს ძალაუფლება და ილაპარაკოს კანონისა და მართლმსაჯულების სახელით.